ბიჭო, წითელქუდები არის საშიში ხალხი დაბრიდავე, ეს რა გააკეთეთ ბიჭო? პაატა გულიაშვილის იუმორისტული გუნდი კომედი არხზე წარმოგიდგენთ. რისთვის იმალები? წუბათა ქალო, წუბათა ძებნაში ვარ, მე ძებე მეთქი კითხავი. რა ჩაიდინე შეუბედუროს? ყოველ შაბათკვირას. მაგია პუნქტუალურობა? აი, სტალინის დროს რომ ასე გემუშავათ, სამჯერ დახვეტილი იქნებოდით ახლა თქვენ ორივე. სამჯერ. საავადმყოფოში კაცი მიუმყვარეთ, იმას დაცვა. ხო, ხო. აი, გერ უმიყურებ ეგ. ხო, ეგრე. დაბრიდავენ მე. ეხლა შენ ნელა წყნარად აგხსნით პირზე და მოგვიყვები ყველაფერს. დგმი ახლა ვინ გამოგაგზავნა? რა იყო შეჩემის გარდა გრეულო, ცოტა ეგრე უთხე რომ გული არ დავიავო. ტელესერიალი მიხო და მარო. მოკლავს ბიჭო აი კაცს. ეხლა კარგად გახდებით. მოგვიანებით შემოგივლით, თუ რამეა აქ ვარ. რომელი პალატაა? ყოველ შაბათკვირას საღამოს 8 საათზე მარილმოყრილი კახური იუმორი სერიალში მიხო და მარო კომედი არხზე.